მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროფესიული განათლების მასწავლებლის უმნიშვნელოვანეს როლზე, თანამედროვე მრავალფეროვან სასწავლო გარემოში. ჩვენი პრეზენტაციის მიზანია დეტალურად განვიხილოთ ის ფუნქციები, მოვალეობები და ვალდებულებები, რომლებიც მასწავლებელს ინკლუზიური განათლების ეფექტურად გახორციელებისთვის ეკისრება. სტუდენტთა მრავალფეროვნება მასწავლებელს ახალი გამოწვევების წინაშე აყენებს, თუმცა მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ ინდივიდუალური საჭიროებების გათვალისწინება უბრალოდ კარგი პრაქტიკა კი არა, პროფესიული სტანდარტით განსაზღვრული პირდაპირი მოვალეობაა. ეს მოიცავს სწავლების დაგეგმვას, გარემოს მოწყობას, პროცესის წარმართვასა და შეფასებას. მასწავლებლის როლის ცდება საგნობრივი ცოდნის გადაცემას. ის არის ჯგუფში ინკლუზიური კულტურის მთავარი შემოქმედი. მისი ამოცანაა ხელი შეუწყოს სტუდენტებში ტოლერანტობის, ურთიერთპატივისცემისა და თანამშრომლობის უნარების განვითარებას. ამასთანავე მასწავლებელი თავად უნდა იყოს სამაგალითო, ანუ როლური მოდელი, ყველასთან თანაბარი და პოზიტიური ურთიერთობით. ძალიან მნიშვნელოვანია სწორად გვესმოდეს როლების განაწილება. მიუხედავად იმისა, რომ კოლეჯებში არიან კომპეტენტური სპეციალისტები და ასისტენტები, ისინი მასწავლებლის მხარდამჭერები არიან. სასწავლო სტუდენტის სწავლების პროცესში წამყვან და მთავარ პასუხისმგებელ პირად რჩება მასწავლებელი, რადგან სწორედ მან იცის პროფესიის სპეციფიკა და სასწავლო შინაარსი, რასაც სპეციალისტები ვერ ჩაანაცვლებენ. ყველაფერი დაკვირვებით იწყება. მასწავლებლის ერთ-ერთი პირველი მოვალეობაა იყოს გულის ყურით, რათა დროულად შეამჩნიოს როგორც სოციალური, ისე აკადემიური სირთულეები. ეს არ არის ზოგადი შთაბეჭდილება, არამედ მიზნობრივი პროცესი, რომელიც ხშირად სპეციალური ფორმების, მაგალითად საჭიროებების იდენტიფიცირების ანკეტის შევსებას გულისხმობს. დაკვირვების შედეგად მიღებული ინფორმაცია მასწავლებელს გუნდურ შეხვედრაზე მიაქვს. ის არამხოლოდ ისმენს სპეციალისტების რეკომენდაციებს, არამედ აქტიურად მონაწილეობს დისკუსიაში, წარადგენს თავის არგუმენტებს და საბოლოოდ გუნდის ხო წევრებთან ერთად ქმნის ინდივიდუალურ სასწავლო გეგმას, რომელიც სტუდენტის რეალურ საჭიროებებს პასუხობს. დაგეგმვის შემდეგ იწყება ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი – განხორციელება. მასწავლებელი სასწავლო პროცესს ინდივიდუალური სასწავლო გეგმის მიხედვით წარმართავს. ეს ასევე გულისხმობს შეფასების პროცესის სრულად მორგებას, ინდივიდუალური დავალებების შექმნას, შეფასების ჩატარებას და რაც მთავარია, სტუდენტის პროგრესის დეტალურ ანალიზსა და აღწერას. როგორც ვნახეთ, მასწავლებლის როლი ინკლუზიურ განათლებაში მრავალმხრივი და კომპლექსურია. ის არის ერთდროულად დამკურვებელი, გუნდის წევრი, დამგეგმავი და შემფასებელი. ასეთი საპასუხისმგებლო მისიის შესრულება შეუძლებელია მუდმივი პროფესიული ზრდის გარეშე, რასაც ტრენინგებით, კოლეგებთან თანამშრომლობით და სპეციალისტებთან კონსულტაციებით ვაღწევთ. მადლობა ყურადღებისთვის.